საქართველოს პრემიერ-მინისტრ ათასწლეულის გამოწვევის ფონდმა და ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციამ წარუდგინა 2014 წლის წლიური ანგარიში. ჩვენ ვისაუბრეთ იმ ძირითად პროექტებზე, რომლებსაც ფონდი ახორციელებს ამერიკის მთავრობის დაფინანსებით. ესენია საქართველოში სან-დიეგო სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალი საბაკალავრო პროგრამები, რომელსაც მომავალი სასწავლო წლიდან დავიწყებთ. ეს გახლავთ ასევე პროფესიული განათლების პროექტი, რომელიც 16 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციას გააკეთებს საქართველოს პროფესიულ განათლებაში, და ეს გახლავთ ზოგადი განათლების პროექტი, სადაც მოხდება საქართველოს სკოლის დირექტორების, მასწავლებლების პროფესიული განვითარება, გადამზადება და ასევე მოხდება სკოლების რეაბილიტაცია.